საღამოში დობისა მთავარი თემებით უყურებთ დიას დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას მეირმა ბუზიაშვილი ვარ. Შვიდობის გამზირზე სიჩქარის შემანელებელი ბარიერების დამონტაჟებას ითხოვენ. Ადგილობრივები პრობლემის სიმწვავეზე კიდევ ერთხელ მას შემდეგ გალაპარაკდნენ, რაც გზის აღნიშნულ მონაკვეთზე მორიგი ტრაგედია დატრიალდა. Ავტოავარიამ ახალგაზრდა ბიჭის სიცოცხლე შეიწირა მძიმე 16 წლის გოგონას მდგომარეობაც, რომელიც აღნიშნული ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად დაშავდა. Მომხდარის მიზეზი სავარაუდოდ გადაჭარბებული სიჩქარე გახდა. Combinatis da sahlebașim, șudobis gamzirzem, schovreblebi, sichkaris, șemzudveli, sagzao, nișnebis, cantav seba zemașem de kidevert halala parakdan, ratschrametic lisbic, didisis rapid mimavali, automan canada e jahada atgil zegarda itzvala. Mosahleoba ambobstrom, kucha zegada atgilebis eșiniat, radgan automobilebis trafat, mozraobenda, kuaiteps, zasarut moben. Sakura trebuie sksa. Imtorot asiavare vihteba da igupe pe nahalka zdabakshu. Am denișul de aiurupa, dar a sucat și rat. Arari normal urat, curat treba mixeul, i-am gzaza. Ahlim trebuie să-ți huavari, am ochta, dar hlusa și și ahari, moment e psida, moment și e zogit când arată da desra. Are mart orat cu un dover gaușă pe mit, are mart la dan strafa ta tie. Am cu ce azi mitul metes. Și ai ahlat sorgam vode, dulit gadam vode și ai scăpat. Arda gitmes gzat? Ara gătește, așa își schiară riașele magramă. Își ați strafat modul de ro, arșei drevați, schiarul de strafat. Eu vor schi da, că eclatat de așa algază gătește, pici de gaiu. Ადგილობრივები იხსენებენ იმას, რომ ღამის საათებში ხშირია ავტომობილებს შორის შეჯიბრებები. Ყვებიან, რომ დასახლებაში მცხოვრები ახალგაზრდების დიდი ნაწილი ამგვარ გართობაშია ჩართული. Ისინი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს შესაბამის რეაგირებას თხოვენ. Კომბინატის ტერიტორიაზე, აი ღამის საათებში რომ ნახოთ, ისეთი რბოლა გეგონებათ აქ მოედანი. Ყურადღებობა სამართალდამცავები არ აკონტროლებენ ალბათ და მაგიტა. აი ახლა მეშინია ქუჩაში რომ გადავდივარ. Იმიტომ არ ჩერდებიან მანქანები ხა ზოგი კი გითმობს, მაგრამ ზოგი საკმაოდ ხშირად არის, რომ აი საღამო საათებში მაინც განსაკუთრებით სწრაფად დადიან. Რა ვიცი, გონკაობენ ბიჭები, ხალისობენ და ასე. Merias მშვიდობის გამზირზე საგზაო ნიშნების დამონტაჟების საჭიროების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა მერიის წარმომადგენელმაც, თუმცა პრობლემა არ მოგვარებულა. Საკრებულოს მიერ გაცემული რეკომენდაციით კი დასახლებაში გორის მერიას კამერები აქამდე უნდა დაემონტაჟებინა. Ალბათ უნდა გამკაცდეს რეგულაციები ამ კუთხით. Სხვანაირად მოწესრიგებას მე ვერ ხედავ. Რაც შეეხება მწოლიარე პოლიციელებს, როგორც მე ვიცი რეგულაციებით, სკოლები, ბაღები, სადაც მიმდინარეობს სწავლის პროცესი იმ ტერიტორიაზე, როგორც ჩემთვის ცნობილია, დაზუსტებით მე ამას ვერ გეტყვით, ხოლო დანარჩენ ადგილებში არის განთავსებული მარეგულირებელი ნიშნები. აი კი ბა პრობლემის მოგვარები გზა ჩვენ მივიჩნეთ, ჩვენ კონკრეტულად ჩვენა კომისიამ მიწერა მერიას დასკვნაში დაიწერა, რომ ეს ვიდეო კონტროლი არის ერთ-ერთი გამოსავალი. Razomeps მიმართავს ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემის გადასაჭრელად ჯერ უცნობია. Თუმცა ფაქტია, რომ საკითხი მალე უნდა გადაიჭრას, რადგან დასახლებაში გახშირებულია ავტოსაგზაო შემთხვევები. Გარემოს დაცვის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტის მერიამ კამპანიის დავას უფთავოდ საქართველოს ფარგლებში დასუფთავების აქცია გამართა. Აქციაში მონაწილეობა გორის მუნიციპალიტეტის მერთან კონსტანტინე თავზარაშვილთან ერთად ჩიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებულმა, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ ნინო თანდილაშვილმა, აპარატის წარმომადგენლებმა, ასევე საკრებულოსა და მერის თანამშრომლებმა მიიღეს მათ მერხვების დასახლებაში ერთ-ერთი სკვერი დაასუფთავეს. გაეროს გენერალური ასამბლეის გადაწყვეტილებით გარემოს დაცვის მსოფლიო დღე ყოველი წლის 5 ივნის აღინიშნება. ჩვენ ყოველ წელს აღვნიშნავთ ამ დღეს თანამშრომლებით, როგორც საკრებულოს, ისევე მერიის, ასევე გუბერნის თანამშრომლები გამოვდივართ და ვიწყებთ ხოლმე დასუფთავებას. ამჟამადაც ჩვენ ერთ-ერთ ლოკაციაზე ვიმყოფებით, სადაც მოვახდინეთ ამ ტერიტორიის დასუფთავება და მეც ყველა მოსახლეს მოუწოდებ, რომ დაიცვან ის სუფთავე, რომელიც ესაჭიროება ჩვენს ქალაქს და ჩვენს სოფლებს.
Garebostat și Soprii Smeurnaubis, Saministros, inițiativit, da, partenerii municipalității, Chartulobit, Tres, Arerti, Bonisie, Bagai, Martar, Oboste, da, Kalakši, Aseve, Chuens, Regione, Pši, da, Gai, Martar, Bonisie, da, Subtalobis, Akcija, Goris municipalității, Radski, Devert, Halmoc, Mopsrom, Garebostat și Sarti, Šorso, Tres, Chuens, Azogadova, Sunda, Ševaksena, Trambinat, Nișnolovania, Garebos. Rabinzure piscantatsua, da, ramnișnolovanie rog, titlul ჩვენგანი ვიყოთ აქტიურად ჩართული ამ საქმეში. Ხელისუფლების წარმომადგენლები ახალგაზრდებს შეხვდნენ გორის მუნიციპალიტეტის მერმა კონსტანტინე თავზარაშვილმა და შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებულმა ვალერიან მჭედლიძემ. ყველა იმ კითხვას უპასუხეს, რაც ახალგაზრდებისთვის საინტერესო იყო და სამომავლო თანამშრომლობასაც დაპირდნენ. საუბარი შეეხო ტურისტულ, ახალგაზრდულ, ინფრასტრუქტურულ და აგროპროექტებს. ახალგაზრდა პოლიტიკოს და კლუბი ლიდერთა ლიგას მიერ გორის მუნიციპალიტეტის მერის განათლების ხელშეწყობისა და თანადაფინანსების პროგრამის ფარგლებში შეიქმნა. Ახალგაზრდებისთვის დაგეგმილია ტრენინგები სხვადასხვა თემატიკით, გასვლითი აქტივობები, კინოჩვენება, დისკუსიები, შეხვედრები პოლიტიკოსებთან და საჯარო მოხელეებთან. Proiectis parglebși 30-ზე მეტი ახალგაზრდა გაეცნობა საქართველოში პოლიტიკურ იდეოლოგიებს, დებატების ტექნიკას, ადვოკატირებას, გენდერის საკითხებს, მონაწილეობას მიიღებენ იმიტირებულ სასამართლო და საარჩევნო პროცესებში. Დაგეგმილია ვიზიტი საქართველოს პარლამენტში და სხვადასხვა პოლიტიკოსთან თუ საჯარო მოხელესთან შეხვედრა. Proiectis მიზანი ახალგაზრდების არაფორმალური განათლებისა და მომავალში მათი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვის ხელშეწყობა. Გორის მუნიციპალიტეტის მერია მაქსიმალურად ცდილობს ხელი შეუწყოს ახალგაზრდა Da, ჩვენ შევპირდით, რომ ერთობლივი მუშაობით ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ახალგაზრდებს კონდეთ ის წარმატება, რომელიც წარმატებასაც ისინი იმსახურებენ, იმიტომ რომ ის არის ჩვენი მომავალი, ჩვენ მათ უნდა შეგცვალონ და ახალგაზრდებს ეს იდეები ნამდვილად გასათვალისწინებენ. რამდენიმე თვის წინ დაიწყეთ ეს გორის ახალგაზრდული პარლამენტის ესე რომ ვთქვათ ორგანიზაცია ჩამოყალიბდა, რომელიც ახალგაზრდებზიან გაკუთვნილი, იწყება მათი გადამზადება, კონკრეტულად შეცნობა ხდება თუ როგორ მოქმედებს პარლამენტი და როგორ ხდება მისი ესე რომ ვთქვათ რაიმე გადაწყვეტილებების მიღება. სტუმრად ყავდნენ მერი და გუბერნატორი შიდა ქართლის. Ასევე იყო რაღაც იდეების გაცნობა. Ახლა კი ვნახოთ, ვინ გახდა მის გორი 2021 წლის ყველაზე ლამაზი გოგონას ტიტულის მოსაპოვებლად 40 მონაწილე იბრძოდა. კონკურსი სამოდელო სააგენტო Best Models-ის ორგანიზებით ჩატარდა ღონისძიებას ერისთავის თეატრმა უმასპინძლა. 2021 წლის ყველაზე ლამაზი გორელი გოგო უკვე დასახელდა. მის გორი 2021 წლის ტიტულის მფლობელი 14 წლის ელენე კალმახელიძე გახდა. ის 11 კაციანმა ჟიურიმ 40 მონაწილეს შორის გამოარჩია. ამით კი ელენემ ბავშვობის ოცნება აისრულა და კარიერის გაკეთებას ამავე სფეროში გეგმავს. Ძალიან გახარებული ვარ, მოულოდნელი იყო და ძალიან დიდი სტიმულია ეშემდის, იმიტომ რომ მინდა რომ უფრო წარმატებული მოდელი ვიყო ცხოვრებაში. Იქამდე ვიდრე ღონისძიება კულმინაციას მიუახლოვდებოდა და კონკურსის გამარჯვებულს დაასახელებდნენ, მონაწილეებს სულ ორი გამოსვლა ჰქონდათ. ისინი ჟიურის წინაშე სპორტული და კლასიკური სამოსებით წარდგნენ. მომავალში ვაპირებ, რომ გავაგრძელო სამოდელო პროფესია, ამიტომ ეს დღე ძალიან გამოცდილება იყო ჩემთვის. Ძალიან კმაყოფილი ვარ ამ კონკურსით, რა თქმა უნდა, კიდევ ვცდებით, რადგან ეს ამით არ მთავრდება და ყველაფერი შესაძლებელია და ყველაფერი წინ არის. მარტივი არ იყო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა კონკურსანტი იყო ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი განსაკუთრებით. აი ბავშვებთან მინდა გითხრათ დაკავშირებით, რომ მან გადაწყვეტილება გამიჭირდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად სუბიექტური ვიყავ, იმიტომ რომ პატარებენ იქ ნამდვილად ვერ გამოვარჩიე ვერა. Ну расაკვირია უფროს კატეგორიაში ჩემი ჩეული ყავდა, გამოაცხადეს კიდევაც და კი ძალიან რთულია, მეტად საპასუხისგებლოა. ასეთ ამდენი ლამაზი ბავშვი არ აქვს მნიშვნელობა. ასაკიც კატეგორია 4 კატეგორიად კი იყო, მაგრამ სუ ყველა ლამაზია და ყველა წარმოსაჩენია. ეს პირველი ნაბიჯი არის საწყისი, რომ ბავშვებმა, ახალგაზრდებმა იგრძნონ თავისუფლად ქცევა, გემოვნების დახვეწას უწყობს ხელს, როგორც მონაწილესი, ასევე
მაყურებელს. ძალიან გახარებული ვარ, რომ ჩემს საყვარელ თეატრში მსგავსი ღონისძიებები ტარდება. ძალიან მიხარია ის ფაქტიც, რომ ჟიურიში იყო ძალიან ბევრი მსახიობი, რამაც ძალიან გამახარა. სილამაზის კონკურს მუსიკალურად გიგა პაპასკინი აფორმებდა. დამსწრე საზოგადოების განწყობაზე კი ქართული ესტრადის სხვადასხვა მომღერლები ზრუნავდნენ. Ჩემთვის დიდი პატივია მსგავს პროექტებში მონაწილეობა. ხვდა პატივი წილად, რომ გამეჟღერებინა ჩემი სიმღერა. სხვადასხვა სამ სიმღერის პრემიერა სამი დღის წინ შედგა. ძალიან კმაყოფილი ვარ. ძალიან კარგი საღამო შედგა. ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის თითოეულ წევრს. სასაკვირველია, ძალიან მრავალრიცხოვანად იყვნენ და არაერთი მეგავარსკვლავი ჩამოვიყვანენ დღეს ქალაქ გორში და პირველი ვიზიტი იყო ჩემი ამ პროექტის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ერთი წელია ძალიან ბევრი რაღაც მოენატრა ჩვენს მაყურებელს, თავად ჩემს კომპანიას, იმიტომ რომ საინტერესო რაღაცას ვქნით. ვირჩევთ სხვადასხვა საკვირველ კატეგორიებში ბავშვებს. სწორი გადაწყვეტილება მიიღო, ფიქრობ ჟიურიმ სხვადასხვა საკვირველ კატეგორიებში. სილამაზის კონკურსი მისტერ და მისის გორი კომპანია Best Models-ის ორგანიზებით გაიმართა. აღნიშნული კონკურსი უკვე 5 წელია საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში იმართება. ღონისძიება წელს განსხვავებული ფორმატით წარიმართა, რადგან კორონავირუსის პრევენციული ღონისძიებების გათვალისწინება მოუწიათ. საქართველოს სახალხო დამცველი ნინო ლომჯარი აცხადებს, რომ იმ ბავშვებთან შეხვედრას გეგმავს, რომლებიც ნინო წმინდის ბავშვთა სახლიდან დაუბრუნდნენ ოჯახებს ან იმყოფებიან ნათესავებთან. როგორც ნინო ლომჯარი აღნიშნა, გუშინ შეხვდა მცირე საოჯახო ტიპის სახლებში სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ განთავსებულ 6 ბავშვს, რომლებიც ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონში გატარებულ პერიოდზე საუბრნენ. ადასტურებენ, რომ ნამდვილად მათ მიმართ ჰქონდა ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობას ადგილი პანსიონში ცხოვრების დროს, თუმცა ისინი ამბობენ, რომ ეს ძალადობა ძირითადად ხდებოდა მცირეწლოვნობის ასაკში. ეს ეხება შემთხვევებს, როდესაც მაგალითად ცალფეხზე დგომით სჯიდნენ და ხელში ეჭირათ სკამები, კვების გამოტოვება აყურებინებდნენ აღზრდელები, როგორ იკვებებოდნენ სხვები, მაგალითად რამდენიმე ღამის განმავლობაში უძილობა, ისე ვთქვათ, ფეხზე დგომით დასჯა. ასევე ასახელებენ, რომ ფიზიკურ შეხებას ჰქონდა ადგილი როგორც ხელით, ასევე ჯოხებით და სხვადასხვა ნივთებით. არარეგისტრირებული ბავშვი რას ნიშნავს? ანუ შეიძლება ბავშვი, ესე იგი, ვიღაცა მოიყვანოს, ცხოვრობდეს და ბუნებაში არ არსებობდეს? სახალხო დამცველი, რასაც ლაპარაკობს, ჩემთვის არის დაუსაბუთებელი. შუმა ქუჩა და სადღაც იმებში, რა ქვია, კი არ უნდა დაზდებდეს ბავშვებს, არამედ კანონი დადგენილი წესით უნდა განახორციელოს მან თავისი უფლებამოსილება, რომლის შესაძლებლობა მას ჰქონდა და დღესაც აქვს. ამიტომ მისი ეს მოქმედება და დამოკიდებულება უკვე მიუთითებს არასერიოზულობაზე. სახმელეთო საზღვრის გახსნასთან ერთად ქვეყანაში ტურისტების რაოდენობა გაიზარდა. სტატისტიკის შესახებ დღეს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავა მისაუბრა. მისი ინფორმაციით, სახმელეთო საზღვრის გახსნის გადაწყვეტილებამ პირველი შედეგები უკვე გამოიღო. როგორც მან მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განმარტა, აღდგა სარკინიგზო სამგზავრო მიმოსვლა სომხეთ-საქართველოს შორის და პირველი მატარებელი ერევანი-თბილისი-ბათუმის მარშრუტით 15 ივნის დაიძრება. მისივე ინფორმაციით, მიმდინარეობს მუშაობა აზერბაიჯანთან მათი მოქალაქეების საქართველოში გამარტივებული წესით მიღებაზე და იმედოვნებს, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება არ დააყოვნებს. აზერბაიჯანთან, როგორც ვიცით, იქ მიმდინარეობს მუშაობა სახმელეთო საზღვრის კვეთის დროს მათი მოქალაქეების შემოშვებაზე, რომლებიც, ასე ვთქვათ, ტურისტულად იქნებიან საქართველოში და შემდეგ დაბრუნდებიან აზერბაიჯანში, მიღების წესების გამარტივებაზე. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ არ დააყოვნებს ეს გადაწყვეტილება. ახალი ფრენები ანონსდება, ახალი ავიაკომპანიები შემოდიან ჩვენს ბაზარზე. მაგალითად, ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ Oman Air-ი, ამ მნიშვნელოვანი არაბული სახელმწიფოს ავიაგადამზიდავი კომპანია, შემოვა და დაიწყებს ფრენებს კვირაში რამოდენიმე სიხშირით. ასევე ივლისიდან უკვე დაუდასტურეთ ჩვენ დაბალბიუჯეტიან ევროპულ კომპანიას ჰანზას შვილობილ კომპანიას Eurowings და ის დაიწყებს კვირაში რამოდენიმე სიხშირით ფრენას თბილისი დუსერდორფის მიმართულებით. ასევე შემოგდის პერმანენტულად მოთხოვნა სხვადასხვა უკვე მოქმედი ავიაკომპანიისგან სიხშირეების გაზრდაზე. რა ფაქტორებმა განაპირობა ლარის კურსის გამყარება? ამის შესახებ განმარტებები დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში გააკეთა. ფინანსთა მინისტრმა აქცენტი პანდემიის შემდეგ ეკონომიკის გახსნაზე გააკეთა და თქვა, რომ მნიშვნელოვანია ქვეყანაში შენარჩუნდეს სტაბილური პოლიტიკური ვითარება.
Laris cursis, concretul ăsta, niciun tandac au și reptrat cum unda finanța ministrul prognozei Saraketeps, Araketeps imitorul, practicul a ce guzile od 4 amis, concretul i prognozire baris, ce guzile beli, tum să ce ce guzile au sau brut, impactor e bzera, impactor e bica, ahtens laris curse gaulina. În aprilis, tuidan economicul ristis, maciune beli, gauzarde, textel, hutmiat, et procentam de da, se veți arua dinet, pozitiv scenarii șem tovași, raikne bude economicul ristis, da, da, esaris ornișna, at procente, meti maciune beli, rațaris, scuat, zac mă odi, maciune beli. Belit salsa ca ce guzile au tăcut Israel economicul de clebar ați condă gasul cel mis compensire ba strulat moxteba mîm din arătel scar da amisă cu acu sac mod beuri factori romelit am realu basta am prognozeps am careps esaris exportis mîm artule bida debiti ma ce nebel da aflu bici samos dat procent ian izda aprilis tuși Garda mi s-a sahezegat puladi gadmoritschobis srda, da, ahlobit asormus, da, huti procentis odenobit, LS factori, da, aseve davamate bdirom, zalian nișnolovan iaris, politicuri stabilurobis, politicuri stabiluroba, economicuri ganuitare bistuiș. Ასეთი გახდათ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე ხვალამდე დაგემშვიდობებით, შევხვდებით ერთმანეთს ხვალ 19 საათზე ნახვამდის.